საგრებულოს ოპოზიციონერი წევრები მართველი გუნდის მიერ ტარიფებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების შესაძლო გადახედვას მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს უკავშირებენ. მათი თქმით, უმრავლესობას ტარიფებთან დაკავშირებით ზეპირი განცხადების გარდა ჯერ არაფერი გაუკეთებია. რადიო კომერსანტთან საუბრისას საგრებულოს წევრმა კოკი იონა თამიშვილმა განაცხადა, რომ შესაძლო ელექტროენერგიისა და დასუფთავების გადასახადი ერთმანეთს აღარ მიებას და დედაქალაქის მოსახლეობას გადასახდელი თანხა ბიმის ფართის მიხედვით განისაზღვროს. Omar Dalugebi, ჩვენ ფაქტის წინაშე ვიარჩენები შემდგომ და ხომ არ გვიგოს ასე მოძრაობა, რომ ახლა ეს უფრო წამგებიანი მოსახლეობის დაუბრუნდეთ ისე ძველ, ასე ვთქვათ, ფორმულას გადასახადების აკრეფის. Ეს ერთი და მეორე, ჩვენ გვჭირდება ძალიან მყარი დასაბუთება, მაშინ რა თქმა უნდა ფინანსური თვალსაზრისით დასაბუთება იმისა, რომ ახალი ალტერნატივა და შემოთავაზება, რომელიც კვადრატულობის მიხედვით გადასახადის დაწესებას გულისხმობს, იქნება უფრო იაფი მოსახლეობისთვის, ვიდრე ერთიანი ქვესით გადახდილი კომუნალური გადასახადები. Დღეს თუ ამაზე დაიწყეს საუბარი, ხელისუფლების წარმომადგენლება ეს სწორედ ნიშნავს, იმიტომ რომ წინა საარჩევნო ძალიან ეშინიათ და ამიტომ აკეთებენ დღეს თუ რაღაც ცვლილებებს ფიქრობენ, წინა საარჩევნო თუნდაც მოკლედ გამოიყენონ ეს და ამით ხალხს დაანახონ რაღაცას თვითონ გაუკეთებენ ამ თვალსაზრისით, მაგრამ დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ საზოგადოება უკვე ძალიან კარგად იცის რა ხელისუფლებასთან აქვს საქმე. ეხლა რა გონიათ არჩევნების წინ ამას რო შეცვლიან, თბილისელები მადლობას ეტყვიან და ფიქრობენ, რომ კოკის გაუნათდა ან მამუკახვლედიანი ბოდიშს მოხდეს თბილისელებს, ან იმპულს უკან დაუბრუნებენ, რომელიც უკანონოდ გამოძალეს ამ ხნის განმავლობაში. ეს ხო ძალიან სასაცილოა. მე მესმის, რომ ეს განწერულის მოქმედება, მათ იციან, რომ თბილისი პირწმინდად წაგებული აქვს და ეხა რაღაცას ცდილობენ, მაგრამ ესეთი აფასიანი ტრუკები არ უშვით.